NDI-ის საზოგადოებრივი კვლევის შედეგები გამოაქვეყნა, რომელშიც წელს პირველად მოხდა საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი მურმან დუმბაძე. კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 19% დეპუტატი მოსწონს, 34% არ მოსწონს, 24-ს ჩამოყალიბებული პოზიცია არ აქვს, 15-ს მის შესახებ არ სმენია, ხოლო 8-ამ კითხვას არ უპასუხა. კვლევის მიხედვით პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილის ყველაზე რეიტინგულ პოლიტიკურ ლიდერად რჩება. გამოკითხულთა 56% ყველაზე ძლიერ ოპოზიციურ პარტიად ერთიან ნაციონალურ მოძრაობას მიჩნევს, 6% კი ქართულ ოცნებას ასახელებს. გამოკითხვის მიხედვით ბიძინა ივანიშვილის მოწონების მაჩვენებელი 75%-ია, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის დავით უსუფაშვილის მოწონების მაჩვენებელი კი 66%-მდე გაიზარდა. უმცირესობის ლიდერებიდან დავით ბაქრაძე ყველაზე რეიტინგულ ოპოზიციურ ლიდერადაა მიჩნეული. მისი მოწონების მაჩვენებელი 48%-მდეა გაზრდილი. ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა კვლევა მიმდინარე წლის 13-დან 27 მარტამდე განახორციელა, საქართველოს მასშტაბით სულ 3103 მოქალაქე გამოიკითხა. ეს არის სტანდარტული შემთხვევა, როცა პოლიტიკოსებს იკვლევენ. ეს არ არის გამონაკლისი. უამრავი სხვა ვერსიებიც იქმნებოდა. უბრალოდ თქვენ ალბათ ყველა იმიტომ აქციას რომ მაგარი ჩემი სახელი და გვარი დაასახელა, როცა პრეზენტაცია ჰქონდა. თორემ სინამდვილეში სხვა პოლიტიკოსებიც არის გამოკლული. საერთოდ 18% პოლიტიკოსები ძალიან მაღალია. 18% ანუ პოლიტიკური პარტიები და პოლიტიკოსები მართავენ სახელმწიფოს. ეს არის ძალიან მაღალი რეიტინგი. ეხლა ჩატარებული კვლევების შედარებით შეიძლება მივიჩნიოთ ობიექტურად, ამ კვლევების თანახმად 60% კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგს უთანაბრდება, 10% ნაციონალური მოძრაობის რეიტინგი და საინტერესოა რომ 30% ჩვენი ელექტორატის არის პრაქტიკულად ამ ორი პოლიტიკური პარტიის მიღმა დარჩენილი და არაძლევს არც დანარჩენ პოლიტიკურ პარტიებს. რაც არის გამოწვეული იმით რომ ის პოლიტიკური პარტიები რომლებიც დღეს საქმიანობენ, ოპონირებენ ნაციონალურ მოძრაობას და სათანადოდ არ ოპონირებენ ქართულ ოცნებას, რაც იწვევს იმას, რომ აღნიშნული პოლიტიკურ პარტიებს ჯერ კიდევ ვერ მოუძებნიათ თავიანთი ნიშა.